Temel ha, lahatam burjura. Ახალია, ვცოდო, არის გიგენტურია და შემდეგ დაიწყო ძალიან ახალი პროექტი, ძალიან საინტერესო პროექტის განხორციელება, რაც გვგომარაოს იმაში, რომ მეზღვაურების დოკუმენტები, მეზღვაურების წიგნაკები, კვალიფიკაციის და კომპეტენციის სამადასოს სერტიფიკატები უკვე დაივიწყება სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიერ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მეზღვაურებისთვის, რადგან არსებული მეზღვაურის წიგნაკი და სხვა ასევე დამადასტურებელი კომპეტენციის და კვალიფიკაციის სამადასოს სერტიფიკატები ხარისხი არის ძალიან დაბალი. ხშირად ყოფილა შემთხვევები, როდესაც უცხო ქვეყნებში ქართულ მეზღვაურებს შექმნიათ პრობლემები ამის გამო, რომ ჩვენი მეზღვაურის წიგნაკის ხარისხი არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. და ჩვენ დავიწყეთ ამ ახალი პროექტის განხორციელება, რომელიც აბსოლუტურად ეთანხმება საერთაშორისო მოთხოვნებს, საერთაშორისო კონვენციებს და უკვე ახალი წლიდან მეზღვაურებს საშუალება ექნებათ მიიღონ სრულად ახალი ტიპის მაღალი დონის დაცული დოკუმენტები, კერძოდ კი მეზღვაურის წიგნაკი, კვალიფიკაციის და კომპეტენციის დამადასტურებელი სერტიფიკატები. ეს იქნება აუცილებელი თუ სურვილის შემთხვევაში შეიძლება? რაც შეეხება მეზღვაურის წიგნაკის გამოცვლა, ანუ ახლის აღება სავალდებულო იქნება ყველა მეზღვაურისთვის და ვადა მიცემული არის მომავალი წლის 2013 წლის 1 სექტემბრამდე, ხოლო დანარჩენ დოკუმენტებს რაც შეეხება, ესენი უკვე როდესაც გაუთავდება ვადა გაუა არსებულ დოკუმენტებს, მაშინ შეცვლიან ახალი ტიპის დოკუმენტებს. ეს არის პროდუქტი, რომელიც ეკუთვნის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, და ეს დოკუმენტაცია, რომელიც იქნება დაბეჭდილი და გაცემული ამ ორგანიზაციის მიერ, იქნება აბსოლუტურად საერთაშორისო სტანდარტების დაცვით და ქართულ მეზღვაურებს ამ მხრივ არანაირი პრობლემა მომავალში აღარ შეექმნება.